ამას ხმარობს ექსპლუატაციაში, ყველა დადებითად აფასებს. მე მისწავლე ეს ავაჟები, ოღონდ პატარა კალიბრები და ერთი საერთოდ სულ პატარა კალიბრი იყო და ეს კალიბრი არ მისწავლია, პირველად ვიცვლი მით უმეტეს ოპტიკით. ოპტიკა შეგიძლიათ მოხსნათ. ამ შემთხვევაში პიკატინის თამასაზე არანაირი ის არ უყენია ასაწევი სამიზნე და რაღაც, ანუ შეგიძლიათ დააყენოთ, მაგის ისა აქვს ოფცია. აი ამ გვერდებზე შეხედეთ, აქაც შეგიძლიათ რომ დააყენოთ, ამ შემთხვევაში არ უყენია პიკატინის თამაზა ორივე მხარეს, ანუ იქ ლაზერი დააყენოთ, ფანარი და რამე მოსულა. ეხლანდელი იარაღები ეგრეა მოწყობილი. კონდახი არის კაი, თვითონ ტყავი რაღაცო ის. კაი შთაბეჭდილებას ტოვებს თვითონ პლასმასი. არის პრემიუმ ხარისხის პლასმასივით, ანუ სათამაშოს და რაღაცას შთაბეჭდილებას არ ატოვებს. აქ აქვს იარაღის ჩამოსაკიდი, ნუ ესე ჩამოიკიდებ, წინ არა აქვს არაფერი, რომ დაკიდოთ იარაღი, მაგრამ ეგეც არის პრობლემა, ამის იყიდება, სპეციალურები აქ უყენებთ, რომ მხარზე გადაიკიდოთ. კიდევ ერთხელ გიტყვი, იარაღი არის მძიმე. მოდი ეხლა სამი ტყვია ვისროლოთ და ვნახოთ როგორ გავარტყამ. როგორ გავარტყამ რა, როგორ ისვის თორე მე შეიძლება საერთოდ ვერ გავარტყე ხლა. არა ვარ ცნობილი.